ვაცნობიერებთ ჩვენს პასუხისმგებლობას, ჩვენი ქვეყნის, ჩვენი სამშობლოს ისტორიის და იმ უმნიშვნელოვანესი მომენტის მიმართ, რომელიც დღეს უდგას საქართველოს, განსაზღვრავს მის მომავალს და გამომდინარე აქედან ვიღებთ გადაწყვეტილებას, რომ არჩევნებზე გამოვიდეთ ერთად. მომავალი არჩევნები არის ჩვენი პასუხისმგებლობა, საზოგადოებამ, რომელმაც იბრძოლა და მიაღწია წარმატებას, საზოგადოებას შევთავაზოთ არჩევანი. მე მესმის ჩხუბის, მესმის ემოციების, მაგრამ ყველაზე მეტად მესმის და ვგრძნობ პასუხისმგებლობას, რომ ოპოზიციამ ჩვენ საზოგადოებას უნდა შევთავაზოთ არჩევანი და ეს არჩევანი არის ერთობა. მიუხედავად იმისა, რომ არ იყოს ადვილი პროცესი, რომ ჩვენ პარტია ახალი, გირჩი დროა, ვქმნით საარჩევნო სუბიექტს ერთიანს და ვიბრძოლებთ ამ ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის, რომ ქვეყანა ერთად და სამუდამოდ გახდეს ქართველი ხალხის და ქართველი ხალხი იყოს ჩართული პოლიტიკურ საზოგადოებრივ პროცესში. სამი რაღაცა გასაკეთებელი. ერთი ეს არის მაქსიმალური მობილიზაცია საქართველოს მოქალაქეების, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ. მე მჯერა, რომ საბოლოო ჯამში ოპოზიციის ფინანსური ძალების კონსოლიდაცია ესწრებოდა ამ სამივე ამოცანას. სხვა ამოცანებს ჩვენ შევასრულებთ, ჩვენ ოქტომბერში გავიმარჯვებთ. ეს იყო ჩემი პირველი არჩევნები და დიდი იმედი მქონდა, რომ საბოლოო ჯამში ჩემს პირველ ხმას, რომელიც 24 წლის არჩევნებში მივეცი, ექნებოდა რაღაც გადამწყვეტი როლი ამ ქვეყნის ისტორიაში, რომ მოიტანდა რაღაც ცვლილებებს. და იდეაში მოიტანა კიდეც ეს ცვლილებები, უბრალოდ საბოლოო ჯამში ისე გამოვიდა, რომ ეს ცვლილებები მოიპარეს. არჩევნები სამწუხაროდ ბევრჯერ გაყალბებულა, მაგრამ ამ მასშტაბის გადაწერა არჩევნების ძალიან იშვიათად მომხდარა, ან არასოდეს, უფრო სწორედ, ჩემი აზრით, არასოდეს ესე არ გადაწერილა საარჩევნო შედეგები. გაყალბებული და რუსული სპეცოპერაცია ზუსტი შეფასება არის, იმიტომ რომ აპრობირებული მეთოდი იყო რუსეთში როგორც მოხდა და ზუსტად იგივენაირად გაგვიკეთეს ჩვენ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ერთობა ქვეყნის გადასარჩენად და ეს ერთიანობა მაშინ ზაფხულში გამოცხადებული კოალიციის შექმნა იყო მნიშვნელოვანი ადამიანებისთვის იმედის გასაჩენად იმისთვის, რომ გვეჩვენებინა, რომ ასეთ მონსტრთან დაპირისპირებაც კი უნდა ვცადოთ და ღირს ამ ბრძოლაში შეცვლა. არჩევნების შედეგებს ჩვენ არ ვაღიარებთ. არჩევნები არის მოპარული, ხელისუფლების უზურპაცია მოხდა საქართველოში, ეს არის საკონსტიტუციო გადატრიალება. ქართული ოცნება არის საკონსტიტუციო გადატრიალების ავტორი და ამაზე ქართული ოცნება აგებს პასუხს. ქართული ოცნებისთვის ყველაზე დიდი პრობლემა არის ლეგიტიმაცია და ლეგიტიმაცია იმ სუბიექტების მიერ, რომლებიც უბრალოდ არ აღიარებს მას როგორც საქართველოს ხელისუფლებას. და ეს არის ორი მთავარი სუბიექტი, ქართული საზოგადოება, ანუ ქართული ხალხი და მეორე ეს არის პოლიტიკური პარტიები. წაგვართვეს არჩევნების უფლება. ჩატარდა რუსული არჩევნები. წაგვართვეს არჩევნების ინსტიტუტი, იმიტომ რომ ამ არჩევნების მერე ძალიან ძნელი წარმოსადგენილია ის, როგორი შეიძლება იყოს, თუ არაფერი შეიცვალა ახალი არჩევნები ამ ქვეყანაში. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ამ დრომდე არ აღიარა საქართველოს საპარლამენტო არჩევნების შედეგები. ასეთი მწვავე სახელმწიფო დეპარტამენტი არასდროს ყოფილა. საქართველოს ისტორიაში პირველად ქვეყნის მთავარმა პარტნიორმა არჩევნებში გამარჯვება ქართულ ოცნებას არ მიულოცა. არა მარტო გამოძიებით დავეხმარეთ საზოგადოებას, გაეგო რეალური სურათი, არამედ დასავლეთთანაც მუდმივი კომუნიკაციით შევძელით ის, რომ დასავლეთმა დღემდე არ აღიარა ქართული ოცნება როგორც ლეგიტიმურ ხელისუფლებად, არ აღიარა ქართული ოცნების არჩეული პრეზიდენტი როგორც ლეგიტიმურ პრეზიდენტად და დღემდე გრძელდება ეს დელეგიტიმაციის პროცესი, რომელიც არ ჩერდება ქართველი ხალხის წინააღმდეგობის პარალელურად. მას შემდეგ, რაც გასული წლის 26 ოქტომბერს ქართულმა ოცნებამ ტოტალურად გააყალბა არჩევნები, ჩვენმა პარტიამ და კოალიციამ მიიღო ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება, არ მიიღო ოცნების მიერ შემოთავაზებული ეს შედეგი, არ ეთანამშრომლა მასთან და გადასულიყო ქუჩის საპროტესტო აქციაზე. ქართულმა ხალხმა თქვა, რომ არ მინდა ამათი პარლამენტიო და ეს პარლამენტი ვერ უნდა ფუნქციონირებდეს ქართული ხალხის სახით. დიდი მადლობა აქ მობრძანებისთვის, ძალიან მოკლედ გეტყვით ჩემს სათქმელს. თუ თუ ვინმე არის დღეს დამარცხებული, ეს არის ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება. თუ ვინმეა გამარჯვებული, ეს არის ქართველი ხალხი. იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილის უკან დგას ირანი, ვენესუელა, ნიკარაგუა, ლუკაშენკოს რეჟიმი, ჰეზბოლა და ჰამასი. თქვენს უკან, თითოეული თქვენგანის უკან დგას მთელი ცივილიზებული სამყარო და ჩვენი მეგობრები, რომლებსაც მინდა რომ კიდე ერთხელ მადლობა გადაუხადოთ ჩვენი გვერდში დგომისთვის. ცენტრალურ გამზირზე ევროკავშირის 8 ქვეყნის პარლამენტის წევრებს, რომლებიც გამოვლენ სწორედ სიტყვით, მიმართავენ აქ შეკრებილ ადამიანებს. ვნახეთ ევროკავშირის რეზოლუციები არაერთი, რომელიც ღიად აცხადებდა ქართულ ოცნებას როგორც არალეგიტიმურ ხელისუფლებად, რომელშიც ღიად ეწერა, რომ ქართულმა ოცნებამ უარყო დასავლური კურსი, უარყო ევროკავშირის კურსი. ის სანქციები, რომელიც მოდის ქართული ოცნების წევრებზე, ეხმარება პირველ რიგში ქართულ ხალხს იმ ბრძოლაში, რომელიც ისტორიული ბრძოლაა ჩვენთვის. ვიყოთ განცხადებაში, რომელსაც ჩვენ წარმოგიდგენთ და 82 წევრი ყველა, ვინც ვართ ამ სიაში, უარს ვაცხადებთ ნებისმიერი ფორმით თანამშრომლობაზე რეჟიმთან, რომელიც იპარავს არჩევნებს და გამოხატავს რუსეთის ფედერაციის ინტერესებს ჩვენ სამშობლოში. ჩვენ არ დავრჩით ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში წევრი და ამით ძალიან მნიშვნელოვან რესურსზე ვთქვით უარი, მათ შორის ადმინისტრაციულ პარტიულ რესურსზე. ასევე ჩვენ ვთქვით უარი დაფინანსებაზე. ხმის მიცემის მფარველობის დარღვევა, კარუსელის მეთოდი, მარკირების წესი, ამორჩევლების დაშინება საარჩევნო ურნაზე ურნების გარეთ, მოსყიდვა არჩევნების დღეს, საარჩევნო ყუთში რამდენიმე ბიულეტენის ჩაყრა, ძალიან ბევრი ეგეთი შემთხვევები იყო, დამკვირვებლისთვის სხვადასხვა ტიპის დაბრკოლების შექმნა, მათ შორის მათი ფიზიკური უსაფრთხოების ხელყოფა, ხმის მიცემის ელექტრონული მოწყობილობების ფუნქციების განზრახ დარეგულირება არჩევნების გაყალბებისთვის, როგორიცაა თითის ანაბეჭდი და სახის ამოცნობის ფუნქციის არარსებობა, ეს ოპოზიციამ გაიმარჯვა რეალურად ამ არჩევნებში, მაგრამ შედეგები დადგა აბსოლუტურად საპირისპირო, რაც გვინახავს რუსეთში, რაც გვინახავს ბელარუსში და ამ ტიპის ქვეყნებში. აქ იყო სრულად ორგანიზებული ყველაფერი და მაქსიმალურად ვცადეთ, რომ ის ელემენტარული კომფორტის ნაწილი შევუქმნა ღამის თევისთვის, რაც რეალურად ჭირდებათ ადამიანებს, რომ ცივი ღამეები გადაატარონ, ესე მოქალაქეები თვითნებურად, სრულად თვითნებურად გამოვიდნენ და სისტემას დაუდგნენ წინ და უთხრეს, რომ ამ ქვეყანას არავის არ დაუთმობს, ეს ქვეყანა არის მათი და ამ ქვეყნის გადასარჩენად გააკეთებენ ყველაფერს და ამ დღეს დაიწყო ეს ყველაფერი ზუსტად. იმ ხალხს, ვინც პასიური არის დღეს, იმ ხალხს მინდა უთხრა, რომ არ არსებობს დღეს სადღაც შუაში დგომა. ანუ თუ ხარ პასიური, ხარ სისტემის მხარედ. მოგწონთ, არ მოგწონთ, რითი ამართლებთ ამას, რაღაცა ეს არ მომწონს, ის არ მომწონს, ეს არ გამოვა, ამის არ მჯერა, მნიშვნელობა არ აქვს არაფერს, საერთოდ არაფერს. ან ხარ აქეთ მხარეს და იბრძვი, ან თუ ხარ პასიური, სისტემას ეხმარები შენი პასიურობით. სხვა არჩევანი დღეს უბრალოდ არ არსებობს. ეგ ილუზია არავის არ ქონდეს, რომ მე სადღაც ჩემთვის ვიქნები, გავაგრძელებ ცხოვრებას და არაფერზე პასუხისმგებლობა არ მექნება. არ არსებობს. ყველა თითოეული მოქალაქე, ვინც ამ ქვეყანაში ცხოვრობს, დღეს არის პასუხისმგებელი იმაზე, სად წავა ეს ქვეყანა და რა ქვეყანას დაუტოვებთ ჩვენ შვილებს, თუ გვინდა, რომ ჩვენმა შვილებმა ამ ქვეყანაში გააგრძელონ ცხოვრება. ამიტომ დღეს მივიღეთ გადაწყვეტილება 2028 წლის ბოლომდე დღის რიგში არ დავაყენოთ ევროკავშირთან მოლაპარაკებების გახსნის საკითხი. ასევე 2028 წლის ბოლომდე უარს ვამბობთ ყოველგვარ საბიუჯეტო გრანტზე ევროკავშირის მხრიდან. 2028 წლის ბოლო არის ის დრო, როდესაც საქართველო იქნება ეკონომიკური თვალსაზრისით სათანადოდ მომზადებული, რათა გახსნას მოლაპარაკეები 2030 წელს ევროკავშირში გასაწევრიანებლად. 28 იყო თარიღი, როდესაც დაიწყო ამ ქვეყანაში აბსოლუტური განუკითხაობა. რუსულმა რეჟიმმა რეალურად 26 ოქტომბერს დაიწყო ქვეყნის შიდა პროცესების გადატრიალება და ეს 28 ნოემბერს ფურცელზეც გააფორმა და ქართულ ხალხს უთხრა, რომ ის მთავარი არჩევანი, რაც აქვს ამ ქვეყანას, ევროპული კურსი, ვერ შედგებოდა. ზამთრის პერიოდი სუსხი, რაღაცა ნისლიანი ამინდები და საღამო, ღამე რომ დგება, მუდმივად უკან ვბრუნდები იმ პერიოდთან, იმიტომ რომ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დღეები ჩვენს ისტორიაში, იმიტომ რომ არა მხოლოდ უბრალოდ შიში ქონდა იმის, რომ შენ შეიძლება დაშავებულიყავი, შენ შეიძლება დაეკავებინ და შემდეგ თვითონ განცდა იყო შემზარავი იმისი, როგორ რეალობაში ცხოვრობ. ბესიკის ქუჩაზე ჩვენ ოფისი გვაქვს და იქ შემოგვივარდა ეს სადღაც 60-დან 50 კაცამდე ნიღბიანი ზოგი უნაღლო, ეგრეთ წოდებული ტიტუშკა, სადაც ვიყავით იმ შენობის ლობში. ხვდებიან უცბად კობა ხაბაზი და დუტა პეტრიდისი და უმოწყალოდ, ესე გადაღებულიც არის რა, საშინელი საყურებელი არის. მერე შევიდნენ და დაეძებდნენ, ჩვენი ოფისს ვეღარ მიაგნეს, ზედა სართულზე არის, მაგრამ ნუ მაინც ეს დაშინების რეიდი გაგვიკეთეს რა. ამას აქედან გამოსულმა ხალხმა სწორედ ის ჯგუფი იყო, რომ მერე განიტოვდნენ სხვადასხვა ქუჩებზე და მაკა ჩიხლაძეს და მის ოპერატორს რომ ესე იგი თავებზე იხტუნავეს, ზუსტად იმ ბანდის იმ ღამესვე ხდება ქრონოლოგიურად. 60 კაცი მოვიდა, გადარალებული მოვიდა მცემეზო, სისხლებს არ შენ ხო არ წინ კაც დედა ზემათში მოკლა 30-მა კაცმა და შენი პასუხი არის რომ არ დაგინახია? უყურებდი ბიჭო, უყურებდი. 30 კაცი დუბინკით როგორ მცემდა მარტოს, მაგას უყურებდი და რომ მოვდივარ შენთან მეუბნები რომ კი გადავეცი. რა გადაეცი? თავს დაკვლევინებ და მერე გადაეცი? აქციები საქართველოს მასშტაბით გასული წლის ნოემბრის თვიდან ტარდებოდა და ტარდება არა მხოლოდ ისეთ ქალაქებში, სადაც ტრადიციულად აქციები ხშირად იმართება ხოლმე, ბათუმში, ზუგდიდში, ქუთაისში, არამედ პრაქტიკულად საქართველოს უკლებლივ ყველა რეგიონში და ქალაქებისა თუ რაიონების უმრავლესობაში. ისეთ რაიონებსა და ქალაქებში ჩატარდა აქციები გასული წლის ნოემბრიდან მოყოლებული, რომელშიც ტრადიციულად ეს ესე მარტივად არ ხდებოდა, ხო? ვგულისხმობ მაგალითად იმას, რომ ახმეტაში, ხაშურში, ასევე საქართველოს კიდევ უამრავ ქალაქსა თუ რაიონში ჩატარდა. აბსოლუტურად ცხადი გახდა ამ ერთი წლის განმავლობაში არის ერთიანობის საჭიროება. შეუძლებელია, რომ რომელიმე პოლიტიკურმა ჯგუფმა, რამდენადაც დიდი არ უნდა იყოს ის, ან სამოქალაქო ჯგუფმა, რამდენადაც დიდი გავლენა არ უნდა ჰქონდეს პროტესტში, შეცვალოს ივანიშვილის რუსული რეჟიმი. ერთადერთი, რაც ჩვენ გაგვამარჯვებინებს, არის ერთიანობა. და ეს ერთიანობა უნდა იყოს არა მხოლოდ პარტიული ერთიანობა, არამედ უნდა იყოს ერთიანობა როგორც პოლიტიკურ, ასევე სამოქალაქო ველზე, სამოქალაქო ორგანიზაციების, აქტივისტების, პოლიტპატიმრების ოჯახების წარმომადგენლების. ახალი რეგულაციები საპროტესტო აქციების მონაწილეებისთვის მმართველი გუნდის მიერ ინიცირებული კანონპროექტი მეორე მოსმენით მიიღეს. ინიციატივა დემონსტრანტებს ნიღბების გამოყენებას და სახის სხვადასხვა ფორმით შენიღბვას, ასევე პიროტექნიკისა და ლაზერების გამოყენებას უკრძალავს. საქმეთა სამინისტრო რამდენიმე პოლიტიკური ორგანიზაციის ოფისში ჩხრეკას ატარებს. საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ორგანიზაციის ოფისში. ასევე სამართალდამცავები იმყოფებიან პოლიტიკური გაერთიანება ცვლილებებისთვის და პარტია დროას ოფისში. საგამოძიებო მოქმედებები ტარდება Facebook ჯგუფ დაიტოვეს ერთ-ერთი ადმინისტრატორის ოფისშიც. საგამოძიებო მოქმედებები ამ ლოკაციაზე ერთდროულად დაიწყო. არსებული ცნობით საგამოძიებო მოქმედებები ჯგუფური ძალადობის ორგანიზების ბრალდებით მიმდინარე საქმის ფარგლებში ტარდება. პოლიციამ ბესიკის ქუჩაზე დაახლოებით ერთი საათის წინ ადმინისტრაციული წესით დააკავა ნიკა გვარამია. ასევე კაბინეტში ესენი გადიან იკეტავენ კარებს და ამ დროს იწყება ჩემზე ფიზიკური ძალადობა. მე ვტყავარ თავის და გვერდების არეში ძირითადად. როდესაც მე ნახევრად გათიშულ მდგომარეობაში ვიყავი და ვიქცეოდი დივანზე, ზემოდან გამახტა ერთ-ერთი და ცდილობდა ხელი მოეტეხა ჩემთვის. როცა ვერ მომტეხა, გადმომაგდო მდივნიდან, ძირს დამაგდო და ძირს განხორციელდა უკვე ხელებში რტყმა, ძირითადად ბათუმის, ანუ მე ვიყავი ხელის არეში, ზურგში და თავის არეში. სამწუხაროა, რომ ესე დიქტატორულ რეჟიმში ვცხოვრობ. აქ შეკრებილი ვართ ხალხი, რომლებსაც გვაერთიანებს იდეა და ამის იქეთ არაფერი აღარ არსებობს. ანუ აქ შევიკრიბეთ ადამიანები, რომლებმაც ვთქვით, რომ ჩვენ ახლა ვიბრძვით ერთადერთი რაღაცისთვის და ამას ქვია ქვეყნის გადარჩენა და როდესაც ეს გაქვს აზრად და ფიქრად, შეუძლებელია რამე ძალამ გაგაჩეროს ან სახლში დაგსვას. და ეს ბრძოლა არის ორი მთავარი ხაზით საგულისხმო. პირველი წინააღმდეგობა, რომელიც არ ჩერდება, რომელიც იბრძვის და მეორე სანქციები, რომელიც რეჟიმს ასუსტებს. ანუ ჩვენ ამ სიგიჟეში ვიწევდა მთელი ამ დროის განმავლობაში ცხოვრება და საბოლოო ჯამში შევძელით ის, რომ უწყვეტი წინააღმდეგობა ჩვენი ერთწლიანი დღემდე მოვიდა. რეპრესიული მანქანა მუშაობდა არა მხოლოდ პოლიტიკოსებზე და აქტიურ ჯგუფებზე, არამედ უბრალოდ მოქალაქეებზეც, რომლებიც აპროტესტებენ ამ ქვეყანაში დიქტატურის დამყარებას. 11 იანვრის ღამეს ბათუმში შეიძლება ითქვას, რომ არა მხოლოდ ჟურნალისტების, არამედ მოქალაქეების წინა. როდესაც პოლიციელი მოქალაქის უფლებას კი არ იცავს, პირიქით ხელქვეშ კელავს ამ მოქალაქის უფლებას, ეს კონკრეტული ფაქტი ჩემთვის არის გაბიჭვება. საქართველოს სხვა ქალაქებშიც უამრავი ჩვენი წევრი იქნა დაკავებული, დაპატიმრებული, დაჯარიმებული. ბევრ მათგანს მიაყენეს შეურაცხყოფა და ბევრი მათგანის მიმართ ხორციელდებოდა და ხორციელდება ზეწოლა. მაგრამ ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ უკან დასახევი გზა უბრალოდ არ არსებობს და ეს ბრძოლა უნდა გაგრძელდეს ჩვენს გამარჯვებამდე. ბატონო ნიკა, რა უნდოდათ თქვენგან რა? ჩემგან არა, ქვეყნისგან რა უნდა გითხრათ ეხლა? ყველა ყველაფერს ხედავთ. პროტესტი იქნება იქამდე, სანამ როგორც კი რეჟიმი მოიფიქრებდა რაიმე ახალს, მოქალაქეებიც, ადამიანებიც მას უპირისპირდებოდნენ რაღაცა ახალი ფორმით. ჩვენ ამ დაუმორჩილებლობაში ძალიან გააზრებულად შევედით, იმიტომ რომ როცა გავრცელდა ინფორმაცია, რომ ამ კანონების მიღებას აპირებდნენ, მაშინვე დავიწყეთ ზრუნვა იმაზე, რომ რაღაცა ჩვენი ქონების დაკადაღება არ მომხდარიყო. თუ ვამბობთ, რომ ხელისუფლება არალეგიტიმურია, მათ მიერ მიღებული კანონებიც შესაბამისად არის არალეგიტიმური. ალია, დიახ, ვები, კაცო. ეგდო. ეგდოს ქალიო ცუდად არის. ჩვენ ვისწავლეთ, რომ 93% არის თავისუფლებისთვის ბრძოლა, დამოუკიდებლობის ბრძოლა და სახელმწიფოს შექმნისთვის ვერ იქნება ამ ქვეყანაში სიმართლე. სიმართლე იქნება ძალა. მე ვეწინააღმდეგ თავისუფლებისთვის. კომპარტიას და კოალიციას. მთლიანად და ასე ვთქვათ, დასდევს როგორც მისი მთავარი, გასდევს უფრო სწორად როგორც მისი მთავარი ნიშანი, ხაზი, იდენტობა. ეს არის სოლიდარობა პოლიტპატიმრების მიმართ და სწორედ ამის გამოც არის ელენე ხოშტარია ახლა ციხეში, როდესაც ის იყო სოლიდარული, არ დაემორჩილა რეჟიმის კანონებს და იყო სოლიდარული მეგი დიასამიძის მიმართ. თავისუფლება პოლიტპატიმრებს, სანამ თითოეული მათგანი არ დატოვებს ციხეს და სანამ არ ჩაინიშნება ახალი თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, ბუნებრივია, რომ ეს ბრძოლა არ გაჩერდება. საჯარო მოხელეების მხარდაჭერა ამ სახელწოდებით პარტია კოალიცია ცვლილებისთვის ხედვის პრეზენტაციას მართავს. ორგანიზატორების თქმით, ღონისძიების მიზანი სამსახურებიდან გათავისუფლებული საჯარო მოხელეების მხარდაჭერაა. არ შემდგარი პარლამენტის ეგრეთ წოდებული ღალატის კომისია, რომელიც წულუკიანის მეთაურობით შედგა, მათ გადაწყვიტეს, რომ ყველაზე მარტივი გზა ეპოვნათ პოლიტიკური ლიდერების დასაკავებლად. რაც არ ვაღიარებ, ჩემს ანგარიშს ვერ წარუდგენ და მოქალაქეობრივ და სამართლებრივ ვალდებულებას მათ წინაშე ვერ ვცნობ. მეორე, კონსტიტუციას არ ღვევს ეს კომისია და ანტიკონსტიტუციურ ორგანოს წინაშე მე არ წარვდგები. რატო არ დგენს? არ ღვევს, იმიტომ რომ მისი ნახევარი მაინც უნდა იყოს ოპოზიციის წარმომადგენელი. არც ერთი ცალი ოპოზიციის წარმომადგენელი იქ არ არის. რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ გვექნება ობიექტური სასამართლოს იმედი, მაგრამ ერთი დანამდვილებით ვიცით, ვინც რეჟიმთან არ თანამშრომლობს, ვინც აკრძალულია, ის აუცილებლად ძლიერია და აუცილებლად გაიმარჯვებს. ეს მორჩება. ბოლოს მაინც ვერ მიკროფონი რო ვის და ისე მიიღებ გადაწყვეტილებას და ეს კაცი უნდა მნიშვნელ რა შეიძლება. ციხესთან საკუთარი ფეხით მისულ ნიკა გვარამიას ხელბორკილები ორსაათიანი ლოდინის შემდეგ დაადეს. ყველაფერი კარგად იქნება. დემოკრატიის დღეს ელენე ხოშტარიას ხელბორკილები კახი კალაძის ბანერის დასვრის ბრალდებით დაადეს. კალაძის სურათზე წარწერა რუსოს გაკეთების გამო დააკავეს. ეს არის ჩვენი ოფისი, რომელიც ერთ წელზე მეტია უკვე შეღებილია და არა მხოლოდ ჩვენი ოფისი, აი გვერდით სადარბაზოს კარიც კი, რომელიც ჩვენ ოფისს საერთოდ არ ეკუთვნის, ისიც კი გადაღებილია. არავინ არასოდეს ამაზე არ დაუჭერია ქართულ ოცნებას. შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ დრომდე არ განმარტავს, რატომ დააკავა გელა ხასაია, კოალიცია ცვლილებისთვის წევრი. გუშინ ღამით მაშინ აიყვანეს, როცა აქციიდან სახლში ბრუნდებოდა. ადვოკატის სავარაუდო ინფორმაციით, მას სისხლის სამართლის დანაშაულს ედავებიან, რომელიც რამდენიმე კვირის წინ მომხდარ შემთხვევას უკავშირდება. გელა ხასაია ქუჩაში მისთვის უცხო ადამიანების ჯგუფს შეესწრო, რომელშიც ის არ მონაწილეობდა, თუმცა პოლიცია დანაშაულად უთვლის სავარაუდოდ იმას, რომ მან ამის შესახებ პოლიციას არ შეეტყობინა. სამწუხაროდ და ეს განსაკუთრებით მძიმეა ჩემთვის, როგორც ადვოკატისთვის, სასამართლოს დარბაზებში სამართალთან კავშირში მოქმედებები აღარ ხდება. სასამართლო დარბაზებში ჩვენ ვხედავთ უკანონობას, უსამართლობას, კონვეიერული სისტემით ადამიანების გასამართლებას. სასამართლოს დერეფნებში ჩვენ ვხედავთ მანდატური სამსახურის მხრიდან განხორციელებულ ძალადობას და ამას აქვს სისტემური ხასიათი და ამის ფარგლებში არავინ ამ დრომდე არ არის დასჯილი. ყველაზე მეტად რაც დამამახსოვრდა და როცა შემრცვა იყო ზურაბ ჯაფარიძის პროცესი, როცა საელჩოს წარმომადგენლები იყვნენ მოსულები და ამ ადამიანებმა თავიანთი თვალით ნახეს როგორ ექცეოდა მანდატური სამსახური 70 წლის ქალს ლამის წააქციეს. მოქალაქეების აქტიური პროტესტი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში გრძელდებოდა, ისინი არ შეგუებიან ჯარიმებს, არ შეგუებიან დაკავებებს, არ შეგუებიან ახალ-ახალ დრაკონულ კანონებს, რომელსაც ჩვენ წინააღმდეგ იღებდნენ. საბოლოო ჯამში იქამდე მივიდა სიტუაცია, რომ პირბადეების ტარების გამო აჯარიმებენ ადამიანებს. ჩვენი კოალიციაც, მიუხედავად დიდი ზეწოლებისა, მიუხედავად იმისა, რომ ოთხივე ლიდერი გვყავს ციხეში, წევრები გვყავს ციხეში. მიუხედავად ამდენი წინაღრევებისა, მაინც დარჩა ერთად, ერთი ძალით და ერთი ძალით ცდილობს ყოველთვის, ყოველ ჯერზე, რომ გააძლიეროს წინააღმდეგობა. ძალა, რომელიც უპირისპირდება პროპაგანდას, არის სწორედ ეს ერთობა და ამ ერთობის ლოკომოტივები ყოველთვის ვიქნებით კოალიცია ცვლილებისთვის, როგორც დავიწყეთ 27 ოქტომბრიდან, ისე დავამთავრებთ ქართულ ოცნების მმართველობას და რუსულ რეჟიმს. ეს ბრძოლა, რა თქმა უნდა, გაგრძელდება თბილისში, რუსთაველზე, თბილისის სხვა ქუჩებში და ჩვენ ყველანი ერთად ქუჩის საპროტესტო აქციებით. გაუტეხელი ადამიანების პროტესტი არის ერთადერთი გზა, ერთადერთი ხსნა. რეალურად ჩვენ გვყავს ხალხი, რომელთან ერთადაც შეგვიძლია მართლა მოიტანო ცვლილებები და მართლა შეცვალო რაღაცა. მთავარი რაც მოხდა არის, რომ დაკრისტალდა, გამოიკვეთა გამარჯვების გზა. არ თანამშრომლობის და წინააღმდეგობის პროცესმა, ასევე რუსთაველის პროტესტში აქტიურმა თანამონაწილეობამ ჩვენი ქვეყნის პატრიოტებთან ერთად გააჩინა რწმენა, რომ აკრძალული გაიმარჯვებს. ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ ერთი მხრივ ციხეებიდან დავიხსნათ ჩვენი მეგობრები, პოლიტიკური ტყვეები და მეორე მხრივ მივაღწიოთ ახალ, თავისუფალ და სამართლიან არჩევნებს. თუ ვინმე დამარცხდება, დამარცხდება მხოლოდ ის, ვინც პირველი გაჩერდება. ბრძოლით შევძლებთ იმას, რომ ბიძინა ივანიშვილს მოუწევს უკან დახევა, გათავისუფლდება პოლიტიკური პატიმრები და მოუწევს მას ამ ქვეყანაში სამართლიანი არჩევნების ჩატარება. ან ეს არჩევნები ჩატარდება აუცილებლად მის გარეშე.